24 სექტემბერს ქართული მართლმადიდებლური ეკლესია სამასი առაგველის ხსენების დღეს აღნიშნავს. წელს კრწანისის ბრძოლიდან 219 წელი შესრულდა. აღნიშვნილთან დაკავშირებით კრწანისის რაიონში სამასი առაგველის მემორიალთან გაიმართა ამ დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება. ამასთან დაკავშირებით რაიონის მაჟორიტარმა ბექა ნაცვლიშვილმა განაცხადა, რომ იგეგმება სკვერის და მიმდებარე ტერიტორიის განახლება. რა მოუკვდე არა მეცხონდე და ულოცავ ყველას ამ დიდ დღესასწაულს, არა მარტო კრწანისელებს, არამედ მთელ საქართველოს, იმიტომ რომ აქ გაიმართა ზუსტად აი ამ სივრცეში გაიმართა ერთ-ერთი მთავარი ბრძოლა საქართველოს ისტორიაში და ძალიან ბევრმა მამულშვილმა, ვაჟკაცმა დადო ამ მიწაზე თავი თავისი ქვეყნისათვის. აქ მონაწილეობს სრულიად საქართველოს საგვარეულო კავშირები. მოდიან ამ ბრძოლის დღის აღსანიშნავად და იმართება ეს დღესასწაული.